ამბებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. Რა ვერდიქტს გიმზადებთ სამყარო თქვენ? Არ შეგეშინდეთ ასეთი დასათაურების. Ესე იგი, რა სიმსახურებთ? Რა გექნებათ მომავალში? Ai დამსახურების მიხედვით. Modit ნახოთ შევხედოთ აბა. Ჯერ პირველ რიგში ოშოზენ ტაროს შევეკითხოთ. Ვისაც არ გეშინიათ, ვინც აი ესე მსუბუქად უყურებს ტაროს გაშლებს და ვინც არასერიოზულებს, დარჩით ისინი და მომყევით ბოლომდე. Იქნებ თქვენზე რეზონირდეს სიკეთით და ბედნიერებით ეს ინფორმაცია, რაც გაშხერდება, ხო? Ra verdicts gamogitant samqaro, ase vtkvat, ar shegashinot am sitqvam verdictma. Martlat samqaro mushaobs aset nairat, rasats vimsakhurebt, ai ise lagdeba chveni tskhovrebats. Rasats vaskhivebt energetikul tvalsazrisit, chveni azrebit, chveni sakcielit, chveni metqvelebit, chveni damokidebulebit adamianebis mimarto samqaros mimart chovelebis mtsenareebis mimart kho agresias tu gamovaskhivebt agresias davimsakhurebt samqarodan siqvarulit viknebit kvelmokmedebi viknebit siqvarulit movektsevit bunebis shvileps floras da faunas aseve siqvarulos gamogvikzavnis samqaro nuvchkarobt qvelaperi ikneba tavis droze vnakhot eti ra verdikts gimzadebt samqaro tken როგორ ხედავთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვისაუბრებ. ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა, მე გარანტიას ვერ ვიძლევი რომ და ვერ გეუბნებით, რომ აი ზუსტად ეხლა თქვენთვის არის ეს, ვინც მიყურებთ, ხო გესმით? თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. Vizedeți იქნება ეს ინფორმაცია. Შეიძლება საერთოდ აბსურდიც იყოს თქვენთან მიმართებაში, საერთოდ სულ სხვა. Ამიტომ აი ესეა. Ეს ხო პერსონალურად ტაროს გაშლა არ არის, ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა. Ანუ საუბრობთ რაზე, რა ვერდიქტს გიმზადებთ სამყარო. Იქიდან გამომდინარე თუ რა ცხოვრებით გვიცხოვრია, როგორი აზრებით გვიცხოვრია, ჩვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, ჩვენი დამოკიდებულება ფლორის და ფაუნის მიმართ და ასე შემდეგ და ზოგადად სამყაროს მიმართ. Ვნახოთ, სამი კარტი ამოვიღოთ ოშოძენ ტაროა თქვენს წინაშე, ოშოძენ ტარო. Და ვნახოთ, სამი კარტი ამოვიღოთ პირადად თქვენ, როგორ ხედავთ პირადად თქვენ, თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს. Ახეთ აქ როგორ სიტუაცია ჩანს, ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია, ეს არის განსაცდელების პერიოდი, როცა ადამიანი ზუსტად იმ პერიოდში იმყოფება, ეხლა თქვენ რომ მიყურებთ მე, ხო? ზუსტად ეხლა ამ პერიოდს გადიხართ თქვენ. ეს არის განსაცდელების პერიოდი. განსაცდელის პერიოდი, ეს არის ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, კვანძი. ისეთი კვანძი, რომლის მერეც რაღაცა ახალი იწყება. რაღაცა სიახლე იწყება. Da, ai siahle, როგორ იქნება, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენი დამოკიდებულებით, თქვენი სურვილებით, თუ როგორ უნდა გააგრძელოთ ნაბიჯები. Აქ ჩანს ტრანსფორმაცია, ანუ ნახეთ კვანძი. Ეს არის ფერფლიდან რომ აღსდგება. Ეხლა დამავიწყდა ფრინველის სახელი. Მაინც და მაინც ეხლა დამავიწყდა ფენიქსი. Ფენიქსი, მითოლოგიური ფრინველი ფენიქსი, რომელიც ცოცხლდება და განახლება ხდება მისი სიცოცხლის, როცა იცვის. ხო გესმით? დაიწობა და ფერფლიდან აღსდგება და მერე ახალი სიცოცხლე ჩნდება. Და ესე იგი ახალი სიცოცხლით აგრძელებს გზას. ხო და თქვენც ესეთი სიტუაცია გაქვთ ახლა. Თითქოს რაღაც მთავრდება, ძალიან ისეთი მტკივნეული საკითხი, მტკივნეულად განიცდით ამას და ეს მეორეს ხრივ გამოგაფხიზლებთ კიდევაც, გამოგაღვიძებთ და დაგანახებთ რაღაცებს. დაგანახებთ რაღაცებს თვალნათლივ. თქვენ ადრე შეიძლება ითქვას გეძინათ და ეს ყველაფერი ხდებოდა ძილში, ეს იქნებოდა თქვენი სიყვარული თუ რაც იქნებოდა, მოკლედ თქვენ მიყვებოდით რაღაცა დინებას, ხო? Magram ეხლა უკვე აი ამ ტრანსფორმაციის მერე თქვენ უკვე ბევრ რამეს დაინახავთ, ბევრ რამეს შეამჩნევთ და გადაფასებებს მოახდენთ, რომ
ეს რო იყო ჩემ ცხოვრებაში, ეტყვით საკუთარ თავს. Ეს არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ რახან მოხდა, ალბათ ესია საჭირო. გესმით, რაღაცა სიბრძნე შეგემატებათ. Ამის მერე ნახეთ ახლა ინტენსიურად იწყებთ მოქმედებას. Ინტენსიურად იწყებთ მოქმედებას, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა ენერგია გემატებათ და ბრძოლის უნარი გემატებათ. Ძალიან კარგი, კი ბატონო. Მაგრამ მეორეს მხრივ, ესე იგი ერთის მხრივ კი ბატონო, ბრძოლის უნარი გემატებათ, მაგრამ მეორეს მხრივ ნახეთ იზოლაციაში იმყოფებით. Ანუ ეს წარსულის, აი ეს ტრანსფორმაცია, მაინც უკვალოდ ვერ გადის თქვენგან. Ტკივილიანი წარსული, უკვალოდ ვერ გადის. თქვენ ჩანხართ რაღაც იზოლირებული, ჩაკეტილი. Აი ერთი რაღაცა მაამებელი სიტყვა რო გითხრათ ხო ვინმე? Ძალიან ისეთ გულშემატკივრო მაგრამ შეიძლება აი ცრემლებად დაიღვაროთ გესმით იმდენად ხართ რაღაცნაირად ჩაკეტილი რა გამოშვება კიდათ აი ამ დარდის გამოშვება გარეთ გადით სადმე ტყეში წადით მინდორში სოფელში წადით სადაც შეგიძლიათ საკუთარ თავთან განმარტოვდეთ ილაპარაკოთ ხო ნახოთ აბა ერთი ვერდიქტი ხო ვერდიქტი ბოლოს იყოს. Მოდით ახლა სალვადორ დალის შევეკითხოთ. Სალვადორ დალის შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ახლანდელ პრობლემას, რომელსაც აი ასეთ განიცდით, ასეთი განსაცდელით შეხვდით, ასე ვთქვათ. ტრანსფორმაცია, რასაც ქვია, ნახოთ ეს თქვენი ტკივილი, სულიერი ტკივილი. Ორ კატე ამოვიდა. Ხო. აგაც ამოვიდა ესე ტრანსფორმაცია, ნამდვილად. კონკრეტული პიროვნების ზეგავლენა ჩანს თქვენზე. ან ის პიროვნება, ან უბრალოდ თქვენი სისუსტე გამოჩნდა. რაღაცა საკითხის მიმართ. Მოდი რა, ნუ რავის ნუ დავადანაშაულებთ. რაც გვემართება, ყველაფერი საკუთარი თავით გვემართება. ვიჩენ სისუსტეებს და მშვენივრად ახერხებენ, აი ასეთი დემონური წარმონაქმნები, რომ ჩვენ გავიყენონ თავის გზაზე. Ასე რომ პრობლემა ისევ ჩვენშია, ჩემო კარგებო, ის სისუსტეები. Ეს შეიძლება იყოს ნებისმიერ საკითხში, შეიძლება იყოს სიძვა, დიდი სიყვარული, გადამეტებული სიყვარული. Შეიძლება იყოს ფულის ფანატიკურად, ფულის მიმართ ფანატიკური მიჯაჭვულობა, ნარკოტიკებზე მიჯაჭვულობა, ალკოჰოლზე მიჯაჭვულობა, წამალზე, მოსაწევზე და ასე შემდეგ. რის მიმართაც სისუსტებს ვიჩენთ, აი ეს არის დემონი რა. რაც გინდათ ის დაარქვით, თუ გინდათ დემონი, თუ მინდა ბემონი, თუ გინდათ ეშმაკი, თუ გინდათ სატანა, რაც გინდათ ის დაარქვით, რაც ჩვენ გვაცდუნებს, ჩვენ სისუსტეს, რაც ამჟღავნებს, აი ეს არის დემონი. მაგრამ პრობლემა სად არის? ჩვენშია პრობლემა, რომ ჩვენ ადვილად ვექცევით აი ამ რაღაცა მაცდუნებელი ძალების ზეგავლენის ქვეშ. თუ თქვენ გააცნობიერებთ, საიდან მოდის ეს სისუსტე, მაშინ თქვენ დაამარცხებთ აი ამას. Da imediat rom es transformaciis periodi tken dagekhmarebat rom daamartsxot ai es energetikuli kankara igive demoni romelits rogoria itsit zalyan tavisuflebis moqvare zalyan ar uqvars shezghudvebi da svota joris mzat aris rom gadaichekhos kidevats nabiji gadadgas da gadavardes qldeze ogondas tavisi ragatsa siame da ragatsa aisrulos ragats da ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ აი თქვენ მიყვებით ამ დემონს, ხელები თქვენი გაწვდილი აი ამისკენ. ეს არის ცუდი, მეტი კი არაფერი. აი ესე, რომ დემონმა არ უნდა გაგიყენოთ თავის გზაზე. აქ ჩანს გადამეტებული, აი უნდა გაჩვენოთ რა. რაც ოშოძენ ტაროში გამოჩნდა, ის ჩანს ამაში, სალვადორ დალის ტაროში. დემონი, გადამეტებული რაღაც, რაღაცაზე დამოკიდებულება, ეს სიყვარული იქნება თუ რაც იქნება, მოკლედ თქვენ იცით. რაღაცაზე ხართ დამოკიდებული, რაღაცა გმართავთ, რაღაცა გრძნობა, რაღაცა გრძნობას ემონებით. შეიძლება ეს იყოს პარტნიორის მიმართ დიდი სიყვარული, რომელიც გმართავთ ძალიან მშვენივრად, ლაგამი აქვს ამოდებული და გმართავთ.
Da, ეს კიდევ არის კოშკი. Ყველასთვის ცნობილი კოშკი. Არის ტაროში ერთ-ერთი არკანი, რომელსაც ქვია კოშკი. Ეს არის მე-16 არკანი. Კოშკი მიანიშნებს ნგრევას, რღვევას, დაშლას, დამთავრებას, დასრულებას, მაგრამ ეს არის ტკივილიანი დასასრულიცით, მინდა გითხრათ, ტკივილიანი დასასრული. Მაგრამ აბა სხვანაირად განსასწელზე როგორ ნავიცრათ? Mi am așteptat ațra. Gansat celse ațra. Imitorul gansat cel scuze mă ჩვენ. Შემდეგში იგივე შეცდომას აღარ დავუშვებთ. Აი ამიტომ ვუწოდებ მე gansat celse ერთგვარი ațra. Vaccinația. Vart upro ფრთხილად, სხვა დროს. Დავუშვათ, აღარ გვეყვარდება ადამიანი ისე ძალიან, რომ ჩვენ ტრავმა მივიღოთ. Agar vart, agar viknevit damokidebuli araperze, ise ro chven davzaraldet da ashe shemdeg. Amitom ari kargi gansatsdeli. Qolapers aqt moklet tavisi plusi da minusi. Gansatsels aqs is minusi, rom ubravt nerviulobt vitanjebit ashe shemdeg, magram plusi aqs is, rom ai am nerviulobit da am tqivilit da ai am tanjvit modis sibrzne, goneba, chkua da stori nabijebit სწავლობთ სიარულს. Ამას არ აქვს რა ასაკში მოვა ეს განსაცდელი. Შეიძლება 70 წლის ასაკში მოვიდეს, შეიძლება 25 წლის ასაკში მოვიდეს. Ყოველთვის ადამიანი სწავლობს. Ადამიანი ყოველთვის ვითარდება და ყოველთვის შეიძლება ნებისმიერ დროს შეიძლება მოვიდეს განსაცდელი. Ასე რომ შემოგარგებო არ შეგეშინდეთ განსაცდელის. Არ შეგეშინდეთ. Მხოლოდ ვიყოთ ჯანმრთელად, ჩვენი ახლობლები, ჩვენი საყვარელი ადამიანები. Ვილოცოთ მათთვის. Viqot matan ertat, vibedniorot da stori nabijebi gadavdgat. Ai es ari. Stori nabijebi gadavdgat da samqaro dadgeba chvens gverdit, rotsa dainakhozot chvens stori nabijebis gadadgma shegvizlia. Rom chven gonivrulat viazrebt amatun gansatsdels, ra mogvitan am gansatsdelma, rato movida chvens chovrebashi, amas qvelapers khedav samqaro. Vinaidan, samparos gamogzavnili es titeuli gansatsdeli. Chventvis. Is asetnairat zrunav chvenze, chveni sulieri ganvitarebis. Apo svanairat rogor. Vin chamova zevidan da vin dagvisxdeba ak lektorebat. Vin gvasavlis rames, kho? Isev gansatsdelit vsavlobt. Am tkivit, am avadmqopobebit, rats modis ai an gansatsdelit da asis shemdeg, moklet. Es iseti tema, romazedat chemizlia su visaubro. Imdenat იმდენად ათვისებული მაქვს. Გესმით? Ჩემი დაგვირვებით, ჩემი აი ჩემი შეცნობით, ჩემი გამოცდილებით იმდენად მაქვს ათვისებული და შესწავლილი ეს თემა. Ასე რომ შემოკარგებო. Იცხოვრეთ სწორად, ნაბიჯები გადადგით სწორად და სწორად გათვალეთ თქვენი თითოული ნაბიჯი და თითოული სიტყვა, თითოული ქმედება და თქვენ გაიმარჯვებთ. Da, აგრეთვე შეინარჩუნეთ ზომიერება, სამყაროს უყვარ ძალიან ზომიერება. Ნუ გადაამეტებთ, ზომიერებით ყველაფერი მოსულა ცხოვრებაში, ყველაფერი აბსოლუტურად. Როცა ზომიერებისთვის მიგიგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიგიგნია, უმუხრან მაჭავარიანის ლექსი გაიხსენეთ. Ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნია, აი ეს არის ზუსტად ზომიერება. Აი ეს მინდოდა მეთქვა, ჩემო კარგებო. Რავიც, შეაფასეთ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, დღევანდელი საჯარო გაშლა. Დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, თუ თქვენ ნება იქნება, რა თქმა უნდა. Თითოეულ თქვენ ლაიქს გაითვალისწინეთ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ მე მოტივაცია მქონდეს და ყოველდღე ვისაუბრო თქვენთან, თქვენს წინაშე, დღეში რამდენჯერმე. Გესაუბროთ თქვენ, აი ამ უხილავ აუდიტორიას, რომლის წინაშეც ვზივარ, მაგრამ მე ვგრძნობ, რომ თქვენ მისმენთ და თქვენ ერთგვარი მეგობარი ხართ ჩემთვის, ერთი დიდი მეგობარი გესმით, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ბევრი. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვინც მისმენდით, ვინც მიყურებდით. Გამოხატეთ თქვენი შეხედულება, თქვენი მადლიერება, შეაფასეთ ეს ჩემი გამოსვლა, ასე ვთქვათ, ჩემი დღევანდელი გამოსვლა. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლია დამირეკოთ 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით. Ai aset nairat, ikneba personalura taros gashla, tkvenda me. Tkvenda me, ai ese vu urept ertmanis da vsaubrot. Čuen shoras aris daro, tkvenda sot shekit huas, da me amo vireb. Taros ert-ert karts. Da amo vida koru mikal. Es me var. Čemuk argebo. Ხედავთ ტარო ნახეთ როგორ საუბრობს. Ამოვიდა ქურუმი ქალი, ნუ ამ შემთხვევაში ტაროლოგი, ეს პირდაპირ ჩემი არგანია. თქვენ გესაუბრებათ ტაროლოგი, ქურუმი ქალი. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად კიდევ ერთხელ. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. Ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეზიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.